55 წლის შემდეგ თეთრი ქარავანი კანის კინოფესტივალზე ბრუნდება. ელდარ შენგელაიას და თამაზ მელიავას ერთობლივი შემოქმედება ქართული კულტურის ღირებული ნამუშევარი. უკვდავი კინოფილმი, რომელმაც მრავალ წელს გაუძლოდა დრო, ვერაფერი დააკლო, კვლავ პოპულარობის ზენიტშია. Тетри каравани самшоблоши картули киномемкვიდრეობის самшоблоши დაბრუნების ისტორიული პროექტის ფარგლებში დაბრუნდა, რომელსაც საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო და ეროვნული კინოცენტრი ერთობლივად ახორციელებენ. ფილმზე მუშაობა 3 წელი მიმდინარეობდა. გარდა 4K გარჩევადობის ციფრულ მატარებელზე გადატანისა, გაკეთდა ფერის, ხმის და გამოსახულების კორექცია. ფილმის ორიგინალი ვერსია ქართულენოვანია, საფესტივალო ჩვენებისთვის მომზადდა ორი ვერსია, ინგლისური და ფრანგული სუბტიტრები. მიხარია და თუ ხარო თამაზი არ არის. ამიტომ თუ ხარ, რა თქმა უნდა ისე ყოფილიყო, ცოტა სხვა ემოციები გქონდა, მაგრამ ამის მიუხედავად მე ვფიქრობ, რომ ეს ერთგვარად ჩვენი დამსახურებაც არის, მაგრამ ეს იქნება ქართული კინო და ქართული კულტურის გამარჯვება. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელს ქართული ფილმი იქნება ფესტივალზე წარმოდგენილი. თეთრი ქარავანი ბრუნდება, იმიტომ რომ ეს არის პირველი ქართული სრულმეტრაჟიანი ფილმი, რომელიც კანის კინოფესტივალის კონკურსში მონაწილეობდა 60-იან წლებში და წელს იგი ბრუნდება უკან. რატო არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ უამრავი კინოს მოყვარული ესწრება ხოლმე ამ ფილმების ჩვენებას და ეს არის ფაქტობრივად ახალი სიცოცხლის მიცემა ფილმისთვის. ბევრი მიმართულებით, ერთი რომ იქნახავს ხალხი, აიხსენებს ამ ფილმს, ასევე ძალიან დიდია უკვე თანამედროვე მსოფლიოში ინტერესი ამ კინომემკვიდრეობის მიმართ. იმედი გვაქვს, რომ სხვა ფესტივალებიც აიღებენ ამას, გაყიდვების კუთხითაც იქნება ინტერესი და ასევე ქართულ კინოს მოყვარულებსაც შეუძლიათ უკვე უახლოეს მომავალში აღდგენილი ძალიან მაღალ დონეზე ფილმი იხილონ ტელევიზიით თუ კინოთეატრის საშუალებით. 60-იან წლებში შექმნილი ფილმის სცენარის ავტორი მერა ბელიოზიშვილია, ოპერატორი ტიტე კალატოზიშვილი, ხოლო მთავარ როლებს მსახიობები სპარტაკ ბაღაშვილი, დოდო აბაშიძე, არიადნა შენგელაია და იმედო კახიანი ასრულებენ. ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი მსახიობი იმედო კახიანი იუმორით იხსენებს გადაღების პროცესს და აღნიშნავს, რომ არც თუ ისე იოლი იყო. რეჟისორ ელდარ შენგელაიას კი საკმაოდ მომთხოვნ ადამიანად ახასიათებს, რომელიც საქმეს დიდი პასუხისმგებლობით ეკიდება. ძალიან მომთხოვნია. ჯერ ერთი ელდარი თვითონ უნდა ნახოს თქვენ გადაღების მოედანზე. რო ეძებო, რომელია რეჟისორი, ვერ გაიგებ. უცხელავს, აცვია შორტების, დანაშენი შიშველია და რიკ ოპერატორი რასაც დაიძახებ, თო დაუშვათ კაცში, რაღაცა ზედმეტი, რაღაცა კუნძი დევს. და მოაშორე იძახის ეს, რომ იქ არიან მუშები, არიან სხვა ადამიანები, ვისაც ევალებათ. ელდარი გარბის პირველი. თეთრი ქარავანის განახლებული ვერსია 55 წლის შემდეგ სექციაში ქანს კლასიკ იქნება ნაჩვენები. აღნიშნული სექცია 2004 წლიდან არსებობს და კინოფესტივალის სტუმრებს სოფლიოში გამორჩეული და ლეგენდარული რეჟისორების ძველ ფილმებს მათი ხელახალი აღმოჩენის მიზნით სთავაზობს.